სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი. თქვენ როგორც მოისმინეთ, დღეს არის ხსენება ერთ-ერთი მოციქულისა, 12 მოციქულთაგან. ეს არის მოციქული მატათა. თქვენ იცით, რომ როდესაც მაცხოვარმა გამოარჩია 12 მოწაფე, მატათა არ იყო 12 მოწაფეს შორის, 12 მოციქულს შორის უფრო სწორად. არამედ ეს მოხდა შემდგომ, როდესაც უკვე იუდამ მაცხოვარი გაყიდა, იუდამ ამ ვერცხლის მოყარეობის გამო, ამ ვნების გამო მაცხოვარი გაყიდა და შემდეგ უიმედობის გამო თავი ჩამოიხრჩო სასოწარკვეთილების გამო. ეს უკვე მისი შემდგომი მოვლენებია, ქრისტეს ჯვარცმის შემდეგ ხდება, როდესაც მოწაფეები შეკრებილი არიან, როგორც გარდამოცემა ამბობს, სიონის მთაზე ერთ-ერთ სახლში და იქ არიან 11 მოწაფე. პეტრე მოციქული ადგება და ლოცულობს, აი ღმერთს მიმართავს, რომ როგორც იციან, რომ 12 მოწაფე რადგან გამოარჩია, ღვთისნება ასეთი იყო, რომ 12 უნდა ყოფილი და 12 ისეთი გამოარჩია, რომელიც მაცხოვრის, ასე იგი, ნათლისღებიდან მის ჯვარცმამდე მასთან ერთად იყო. და ასეთი რო ნახეს, აღმოჩნდა ორი, ერთი იოსები და მეორე მატათი. და ნახეთ, საინტერესო რა არის, როგორ ლოცულობს პეტრე მოციქული. უფალო, შენ გამოგვიჩინეო, რომელიც გამოარჩიეო. და თვითონ კი ისე ჩანს საქმე მოციქულთან, რომ კენჭს ყრიან და ვისაც შეხვდება, ის უნდა იყოს მოციქული. მაგრამ აქ როგორ არის, იცით? თითოეულ მოციქულს ადგენს უფალი. აქაც მატათასაც ადგენს უფალი და არა მოციქულები. იმიტომ რომ ესენი ლოცულობენ, რომ შენ გამოგიჩინეო, რომელიც უკვე გამორჩეული ყავს. სოლომო მძენი რო ამბობს, კენჭსო უბიდან ყრიანო, მაგრამ ყოველი განაჩენი უფლისგან მოდის. კი, შეიძლება კენჭი აქ ყარო, მაგრამ იქ რა ვის შეხვდება, ეს უფლისგან არის. ანუ აქ რა სულიერი სწავლებაა კიდევ, რომ თითოეულ ადამიანს იმ ადგილზე, სადაც არის ის, სადაც მოღვაწეობს, სადაც შრომობს, სადაც რაღაცას აკეთებს თავისი სამშობლოს თუ ოჯახის სასარგებლოდ, ღვთისადიდებლად, უფალი ადგენს იმ ადამიანს ამა თუ იმ ადგილზე იმისათვის, რომ მან სული სწორედ ამ სახურებით გადაირჩინოს. ქრისტიანის დამოკიდებულება ასეთი უნდა იყოს, რომ მე არ უნდა მინდოდეს გინდა თუ არა ეს გავაკეთო, ის გავაკეთო. მე ჩემი თავი ამ მსახურების უღირსად უნდა მიმაჩნდეს და ამიტომ ერთი ნაბიჯი უკან უნდა მედგას, რომ არა ვარ მე ამის შემძლებელი, არა ვარ ამის ღირსი, მაგრამ თუ დამავალებენ, მაშინ ღვთისმოშიშებით უნდა ვაკეთო ის, იმიტომ რომ ეს ჩემი სულის საცხონებლად არის. და მე არ უნდა ვიფიქრო, რომ არ უნდა მქონდეს ამპარტავნული აზრი ჩემს თავთან დაკავშირებით, რომ აი მე რომ არ ვიყო აქ, მაშინ ვინ გააკეთებდა ამას? რა, რომ აღარ იყო იუდა, ვინ გააკეთა საქმე? საქმე გააკეთა მატათა, მის წავიდა ქრისტიანობის საქადაგებლად. მაგრამ ამან იუდას არაფერი არ არგო. საქმე არ გაფუჭდა, მაგრამ თვითონ იუდას საქმე გაფუჭდა, საქმე ამაში, რომ მისი სულის ცხონების საქმე გაფუჭდა. თორემ ქრისტეს სიტყვის ქადაგების საქმე არ გაფუჭდა. აი ეს ძალიან კარგად ჩანს, ჩვენ ხშირად გავიხსენებიან ძველი აღთქმიდან ესთერის წიგნი, როდესაც ეს ბაბილონის ტყვეობის პერიოდია, როდესაც ესთერი დედოფლად იქნა დადგენილი, იმას ნუ თავისი წინაპირობები ჰქონდა. და როდესაც მეფე ემუქრებოდა, ანუ სასჯელი ემუქრებოდა ებრაელებს, მაშინ მისი ბიძა, ესთერის ბიძა მარდოხაი მიდის ესთერისთან და ეუბნება, რომ შედიო მეფესთანო და სთხოვეო, რომ გადაარჩინოს ესენი. და
Esteri verse dismepestan, imitor oicis rom, tu mepi ar daibarebs da ise vinme sheva, mas sigdili aratsdeba. Da ai ak ras sitqvebsats eubneva Mardokhai, is titouli chventaganistvis ari natkvami rom eubneva ra icio ikneb am momentistvis, ai am shemtkhovistvis ეწიე შენ დედოფლობასო, რომ შენ ახლა შენი ერი გადაარჩინო. იცოდევ, შენ თუ არ შეხვალო, ხსნაო სხვა მხრიდან მოვალ. ისე როგორც იუდას შემთხვევაში, მან არ გააგრძელა მოციქულებრივი ღვაწლი, მაგრამ სხვა მოვიდა მატათა და მან გააგრძელა. ანუ ხსნა სხვა მხრიდან მოვალ, მაგრამ შენი სახლი დაიღუპებაო. ანუ ამითი რა ჩანს, რომ ჩვენ ღმერთმა რა ადგილზეც დაგვადგინა მადლობა ღმერთს და ჩვენ თუ არ შევასრულებთ ეს საქმე, მაინც გაკეთებ, სხვა გააკეთებს, მაგრამ ჩვენი სული ამეთი დაიღუპება. ამიტომ ღმერთი იმას კი არ უყურებს, ეს მცირე საქმეა თუ დიდი საქმეა, არამედ იმას, ეს მცირე თუ დიდი საქმეა როგორი გულმოდგინებით არის ნაკეთები. აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომაც ზოგს ერთი ტალანტი მისცა ღმერთმა, ზოგს ორი ტალანტი, ზოგს ხუთი ტალანტი, ყველას თავისი შესაძლებლობის შესაბამისად, რომ თუ გამრავლებდნენ ამ ტალანტებს, მაშინ კიდევაც დაჯილდოვდებოდნენ. და როგორც ორი ტალანტის გამრავლებელმა დაიმსახურა ქება, ისევე ხუთი ტალანტის გამრავლებელმა, მათ შორის სხვაობა არ იყო ამ მხრივ, იმიტომ რომ ორივეს აღუთქვა უფალმა სასუფეველი. Რა თქმა უნდა, ვინც მეტს იშრომებს, ის მეტათაც დაჯილდოვდება, მაგრამ არც მას არ დააკლდება არაფერი, ვისაც ცოტა მიეცა და იმ ცოტას გულმოდგინებით აკეთებს. ამიტომ აი ღმერთს ჩვენ თხოვოთ, რომ მოგვანიწოს ძალა იმ საქმის კეთილ სინდისიერად, ღვთის მოშიშებით კეთებისა, და როგორც მოციქული ამბობს, რომ ჩვენ ისე უნდა ვაკეთებდეთ თითოეულ საქმეს, როგორც უფლისას გავაკეთებდით. აი დაუშვათ, ხელოვანი ხარ, ხელოსანი ხარ, რაღაცა ექიმი ხარ თუ სასულიერო პირი ხარ, უნდა გააკეთო არა როგორც ადამიანისა რაღაცას რო აკეთებ, არამედ როგორც ღმერთისა. და ასედაც არის, იმიტომ რომ დავით მეფსალმუნე ამბობს, უფლისა არს ქვეყანა და სავსება მისი, სოფელი და ყოველი დამკვიდრებული მაშინა, ყველაფერი უფლისა აქვს. ვიღაცა უფალმა იმ თავის საკუთრებაზე მონად დაადგინა, ვიღაცა ბატონად დაადგინა, ვიღაც ასე, ვიღაც ისე, მაგრამ ყველაფერი საბოლოო ჯამში უფლისა. და ამ მონას უთხრა, რომ შენო, შენი ბატონისა ისე აკეთეო, როგორც ღმერთისას გააკეთებდი. ეს იმას ნიშნავს, რომ როცა შენი უშალო, ასე რომ ვთქვა დღევანდელი ტერმინი, დამქირავებელი არ გიყურებს, მაშინაც ისე უნდა გააკეთო, როგორც ღმერთი რო გიყურებდეს. აი ეს არის პატიოსნება, ამას ასწავლის უფალი. და მონას უთხარო, შენც ფრთხილად იყავი შენი, და ბატონს უთხარ, შენც ფრთხილად იყავი შენი მონის წინაშე, რომ შენც ბატონი ყავს ზეცაში. და როგორც შენ მოექცევი შენს მონას, აი ღმერთიც ისე მოგექცევა. და ამითი ყველაფერი ლაგდება, ესე იგი. ყველაფერი ლაგდება, ღვთისმოშიშებით ყველაფერი ლაგდება. წმინდა ეფრემ ასური ამბობს, ფრინველთა შორისო ყველაზე დიდი არისო არწივიო, გარეულ მხეცთა შორის ლომიო, ხოლო ადამიანთა შორისო ღვთისმოშიში კაციო. ყველაზე დიდი ეს არის. აი მეთმა მოგვანიჭოს ძალა ღვთისმოშიშებისა და ჩვენზე მობარებული საქმის, ღვთისაგან მობარებული საქმის, ღვთისმოშიშებით აღსრულებისა. მეთმა დალოცული და გახარებულები გამყოფით.